ძვირფასებო, ძალიან დიდი შანსია და ძალიან დიდი სურვილია ჩემი აღნიშნული ვიდეო 14 ივნის კვირა დღეს თქვენს ყურადღებას მიიპყრობდეს, რადგანაც დღეს მეტად მნიშვნელოვანი დღე არის იქიდან გამომდინარე, რომ 29 დღე ღამე მთვარის ციკლში უკვე ყველაზე დაკარგვით პოზიციებს მივახლოვ და ის ხვალიდან უკვე გახლდება. ანუ მთვარე დღეს საბოლოოდ კვდება. შესაბამისად ამისა იმატებს ძალიან დიდი ალბათობა ტრავმებისა, კონფლიქტებისა და არასასიამოვნო დამოკიდებულებებისა. ასე რომ დღეს კვირა დღეა, გაგვიმართლა და არ შეიძლება შორმანძილებზე სიარული, ისეთ ადამიანებთან კონფლიქტები, რომლეთანაც ეჭვ გვებადება, რომ ვაიმე ხო არ წავეჩხუბები, ან მსგავსი რაღაც დაძაბულობების შეტანა. სამაგიეროდ იყავით სახლში და გააკეთეთ ეგრეთ წოდებული გენერალური დასუფთავება, უბორკას რო ეძახიან და ყველაფერი ის რაც ღლამად გეჩვენებათ, არასასურველ ნივთებად გეჩვენებათ, დიდი ხანია გინდოდათ კარადების დალაგება, თუნდაც ტელეფონის გაწმენდა, ესეც კი ჩაგეთვლებათ საქმედ და ესეც კი ძალიან კარგად გამოგადგებათ. მოკლედ ყველაფრისგან ცუდისგან სუფთავდებით დღევანდელ დღეს და ხვალიდან უკვე 15 ივნისიდან ორშაბათიდან ვიწყებთ ახალ მთვარის ციკლს. ანუ არის ახალმთვარეობა წელიწადში. სამყარო ადამიანებს 12 ჯერ გვაძლევს კარტ-ბლანშიდან და ვიწყებთ ჩვენი ცხოვრება და ერთ-ერთი ასეთი დღე გახლავთ ეს დღე, ხვალინდელი დღე 15 ივნისს. დილით 5 საათსა და 55 წუთზე, ანუ 6 რო დააქდება 5 წუთი, მობრძანდება მისი აღმატებულება. ეს ციკლი თქვენ სადაც ბრძანდებით, აი ზუსტად იმ დროის სარტყელში დააყენეთ საათი, ან რაღაც ისეთი მაღვიძარესავით და ან შეიღვიძეთ ზუსტად ამ დროს, ადექით აუცილებლად, ჩემო ტორულებო, ამ დღისთვის გაღეთ ფანჯარა, აივანი, ან ვისაც საშუალება აქვს, გადით ეზოში. გაშალეთ ხელები, ვინც ბუნების წიაღშია, ძალიან მაგრად გაუმართლა და უბრალოდ უთხარით სამყაროს, რაც გინდათ გულით და სულით და ის აუცილებლად გამოგიგზავნით მისი გადაწყვეტის გზებს. და თუ ამ პატარა გეგმასაც თქვენ შეთავაზებთ, მთლად გადასარევი ზემოდან დაგეტყევთ ბეჭედს და გეტყვით, აი ასე, აი ასე, ზუსტად ასე. არ დაგავიწყდეთ 5 საათი 55 წუთი გამთენიისას 15 ივნისს. კი ბატონო, ჩაიბაროთ ეს ყველაფერი, რაც შეიძლება მეტ ადამიანს გადაუგზავნეთ და ნუ გენანებათ ეს ლაიქი, იმიტომ რომ ის ძალიან კარგად მოქმედებს ჯერ ესეთი ენერგოგაწვლაზე, რასაც მე გაძლევთ თქვენ, თქვენც მიბრუნებთ რაღაცნაირად ლაიქის სახით და მერე მეორე უბრალოდ სხვა ადამიანებსაც აბედნიერებთ, ის კი მოგეხსენებათ, რასაც გასცემ, ხო, ისე და ისე თქვენ გიბრუნდებათ. ასე რომ არ ვიცი, ყველაფერს გულით და სულით ვაკეთებ და მეც რაღაცნაირად ხანდახან ვფიქრობ, რომ შეიძლება უფრო მეტად განვითარდეს ჩვენი არხი, უფრო მეტი სტიმული მომცეთ და უფრო მეტად გამოგადგეთ თქვენ. რამე თუ ბევრია თქვენ შორის ისეთი ადამიანი, რომლებმაც უკვე ბევრჯერ მითხრეს, რომ თეა, შენ შეცვალე ჩვენი ცხოვრება. კიდე ბევრსაც შევცვლი, დამიკავშირდით, ვისაც ტაროზე ან სხვა თემებთან დაკავშირებით გაქვთ სურვილები, კითხოთ სამყაროს. მოკლედ ასე, ახლა რაც ვნახე, ეს არის პენტაკლი, დედოფალი და ამ პენტაკლების დედოფლის სიუხვით, თავდაჯერებულობით და ფინანსური სტაბილურობით გემშვიდობებით. ძალიან მიყვარხართ, აბა თქვენც ჩქარა ვიდეო გავრცელეთ. დრო არა გვაქვს იმაზე ბევრი, ვიდრე სხვა დროს გვქონია. ანუ დავიწყეთ ვიდეოს ნახვის წუთიდანვე იმაზე ფიქრი, რომ დღევანდელი დღე ყოველგვარი შორს წასვლებისა და კონფლიქტებისა და დაბოღმილობის გარეშე პირდაპირ წავიდეთ საკუთარი თავის გასუფთავებაზე. აი აქედან გასუფთავებაზე ყველაზე მნიშვნელოვანი წერტილი არის ის. ჩემი კატები ნერვიულობენ, იმიტომ რომ მოვენატრეთ. აუცილებლად კარები უნდა გავუღო. ვისაც გენატრებით, მომწერეთ პირადში. აბა კარგად, წარმატებული, ბედნიერი, სუფთა, ენერგიული დღე, აბა თქვენ იცით.